მოვლენებზე. Ახლა უკვე ჩვენს YouTube არხზე. Გამოიწერეთ Radio Maestro-ს YouTube არხი. მისმინეთ და გვიყურეთ FM 94.7-ზე. ჩვენ ახალი ამბების რადიო ვართ. Radio Maestro-ს ეთერშია იურიდიული კონსულტაცია ბექან MC წორიძესთან ერთად. Მოგესალმებით ძვირფასო მსმენელო, ეთერშია გადაცემა იურიდიული კონსულტაცია ბექან MC წორიძესთან ერთად და მე მისი წამყვანი ადვოკატი ბექან MC წორიძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იქნება მოწმის, ბრალდებულის და დაზარალებულის უფლებების სისხლის სამართლის პროცესში. Da, am tema de sasaubrot, ჩვენ მოვიწვიეთ ადვოკატი სისხლის სამართლის სპეციალიზაციით, ბატონი დავით კაპრინდაშვილი. Მოგესალმებით, ბატონო დავით. მოგესალმებით, ბატონო ბექა. Მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის და მიესალმებით თქვენს მიმართულებას. Მადლობა მოგზაინებისთვის, ბატონო დავით. ჩვენ მქონდა ერთხელ უკვე მსგავს თემაზე საუბარი ამ გადაცემაში სხვა სტუმართან, თუმცა ეს იმდენად ამოუწრვადი თემა არის, იმდენად ცელი თემა, ძირითადად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი ფაქტობრივად ძალიან თათმობილი არის მხარეების უფლებებს და შესაბამისად ძალიან ბევრია სასაუბრო ამ თემაზე. ხო, ჩვენი გადაცემის ფორმატი თქვენ მოგეხსენებათ არის, რომ ნუ მივაწოდოთ ინფორმაცია მსმენელს მათ ძირითად უფლებებზე ამა თუ იმ ურთიერთობისას და შესაბამისად მინდა რომ ამ თემაზე უფრო ცლად კონდეს ინფორმაცია ჩვენ მსმენელს. მოდი დავიწყოთ ბატონო დავით, ერთ ასეთ მაგალითს მოვიყვან. ხშირად არის სიტუაცია, როდესაც ადამიანს საგამოძიებო ორგანოდან უკავშირდებიან და თხოვენ რომ გამოცხადდე იმისათვის, რომ მიიღოს მონაწილეობა ამა თუ იმ საგამოძიებო მოქმედებაში. ყველაზე გავრცელებული არის ალბათ, რომ გამოკითხვაში ჩვენების მისაცემად იძახებენ, თუმცა ამ დროს გაურკვეველი ადამიანისთვის ყოველთვის ბუნდოვანია თუ რა სტატუსითაა ეს დაბარებული, რა სტატუსით იძახებენ და რა უფლებები აქვს, მაგრამ საერთოდ აქვს თუ არა უფლება იმის არ მივიდეს და თუ მივა იმ შემთხვევაში რა უფლებებით სარგებლობს. ხო, ვალდებულია თუ არა მიაწოდოს ის ინფორმაცია, რასაც თხოვს მაგალითად პოლიცია და ასე შემდეგ. ხო, აი როგორ უნდა დაიწყოს ხო ადამიანმა ზოგადად იმის გარკვევა, რა სტატუსით იბარებენ და რა ინფორმაცია უნდა მიაწოდოს საგამოძიებო ორგანომ, როდესაც უკავშირდება ადამიანს, თხოვს გამოცხადდეს პოლიციაში მაგალითად. დიახ, პირველ რიგში აღსანიშნავი არის ის, რომ სამწუხაროდ პრაქტიკაში უმეტესწილად ეს ხდება ხოლმე, რომ როდესაც ადამიანს მაგალითად მოწმის სტატუსით იბარებენ გამოკითხვაზე, ინფორმაციას იმგვარად აწვდიან, რომ ადამიანს, რომელსაც არ აქვს გამოცდილება, ასე ვთქვათ, საგამოძიებო ორგანოებთან ურთიერთობის და არ იცის თავის უფლებები და ვალდებულებები, ხშირად თვლის, რომ ეს არის მისი ვალდებულება, რომ გამოცხადდეს პოლიციის შესაბამის დაწესებულებაში, თუმცა ეს რეალურად ესე არ არის. თუ ჩვენ რასაკვირველია პირველ რიგში უნდა ვიკითხოთ თუ რა სტატუსით ვართ დაბარებული ამა თუ იმ საგამოძიებო ორგანოში და ამის მიხედვით უნდა განსაზღვროთ თუ რა უფლებები და ვალდებულებები გაგვაჩნია ჩვენ. იმ შემთხვევაში თუ მაგალითად თქვენ მოწმეზე იკითხეთ თუ მოწმეთ ვართ დაბარებული, აღსანიშნავია, რომ შესაბამის საგამოძიებო ორგანოში ეგრეთ წოდებული მოწმის სტატუსით მისვლა წარმოადგენს ჩვენს უფლებას და არა ვალდებულებას. შესაბამისად ჩვენ თავად შეგვიძლია განსაზღვროთ ქსურს თუ არა საგამოძიებო ორგანოში, თუ მოწმის სტატუსით ვართ დაბარებული, ქსურს თუ არა საგამოძიებო ორგანოში მისვლა და მათთვის ინფორმაციის მიწოდება. ამის შემდეგ რასაკვირველია, ესე მარტივად არ შეიძლება გავიგოთ და რასაკვირველია თუ უბრალოდ უარს განუცხადებთ საგამოძიებო ორგანოში მისვლაზე მოწმის სტატუსით შესაბამის თანამშრომლებს, რასაკვირველია ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ მთლიანად გავთავისუფლდებით ამ ვალდებულებისგან, თუმცა შეიძლება ესეც მოხდეს. შესაძლოა უწყებაც გამოაგზავნონ მაგალითად. კი ბატონო, კი. გამოცხადეთ საგამოძიებო ორგანოში, ამ შემთხვევაში შესაძლოა თქვენ მიხვიდეთ, მაგრამ ნუ დააფიქსიროთ ხო თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით, ქსურ თუ არა მონაწილეობა მიიღოთ. ნუ პირველ რიგში ალბათ ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ ნებისმიერ ასეთ მოქმედებაში მონაწილეობა არის თქვენი უფლება და არა ვალდებულება. იქნება ეს გამოკითხვა თუ სხვა რაიმე საგამოძიებო მოქმედება, ეგ ყველაფერი არის ნებაყოფლობით, თუმცა არსებობს გამონაკლისი შემთხვევები, რაზეც ჩვენ ასევე ვისაუბრებთ, ხო?
კი ბატონო, ჩვენ აქ მნიშვნელოვანია გავმიჯნოთ, რომ საგამოძიებო ორგანოსგან განსხვავებით, თუ მაგალითად ამის შემდეგ გადაწყვიტა ბრალდების მხარემ, რომ ესა თუ ის მოწმე ჩვენი სახით ამ შემთხვევაში მნიშვნელოვან ინფორმაციას ფლობს გამოძიებისთვის, ასეთ შემთხვევაში მათ აქვთ ბერკეტი მიმართონ მაგისტრატ მოსამართლეს და უკვე მაგისტრატ მოსამართლესთან, თუ მოსამართლემ დააკმაყოფილა მათი მოთხოვნა, მაგისტრატ მოსამართლესთან ჩვენ უკვე გვაქვს მისვლის ვალდებულება და იქ რასაკვირველია მხოლოდ და მხოლოდ სიმართლის თქმის ვალდებულება გაგვაჩნია. ანუ რომ გავმიჯნოთ საგამოძიებო ორგანოებში ჩვენი მისვლა და ინფორმაციის მიწოდება არის აბსოლუტურად ნებაყოფლობითი, თუმცა უკვე სასამართლოში ეს წარმოადგენს ჩვენს ვალდებულებას. Da, ca să gebe. Tunca imisatuis ro moțme gamokit magistrate mosamatlis cinașe dakitqvistvis ro tsaradginos vraldebis khare, amistvis saqiroa moțmes poziția da amainc unda dafiksirdes e nu shedgeba ano kmis sakhit an tu tken gamotsxadebit sagamodzebo organoshi gaixsneba gamokitqvis okmi da ik dafiksirebt rom თქვენ არიღებთ მონაწილეობას ან გამოკითხვის საგამოძიებო მონაწილეობაში და ნუ მზადხართ გამოცხადდეთ სასამართლოში ჩვენების მისაწვდომად და ამ შემთხვევაში ასე სასამართლოში დაიკითხებით გამოძიების ეტაპზე, ნუ სადაც თქვენ გაქვთ ჩვენების მისაწვდომის ვალდებულება, თუმცა აქაც არსებობს გარკვეული გამონაკლისები იმ ინფორმაციებთან მიმართებაში, რა ინფორმაციის მიწოდების ვალდებულებაც გაგაჩნიათ და არსებობს ინფორმაცია, რომლის მიწოდების ვალდებულება თქვენ არ აქვთ. აი ამაზე ვისაუბროთ ბატონო დავით, რა გამონაკლისები არსებობს ამ სტადიაზე, მაგალითად როცა სასამართლოში გამოძიების ეტაპზე მაგისტრატი მოსამართლის წინაშე იკითხება მოწმე, რა შემთხვევაში აქვს მას უფლება, რომ თავი შეიკავოს კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხს გაცემისაგან? პირველ რიგში აღსანიშნავი არის, რომ არა მხოლოდ მაგისტრატ მოსამართლესთან, არამედ საქმის არსებით განხილვის დროსაც მოწმეს აქვს აბსოლუტური უფლებამოსილებები, რომ მან მაგალითად არ მისცეს ჩვენება საკუთარი თავის წინააღმდეგ ან ახლონათესავის წინააღმდეგ და ახლონათესავის ჩამონათვალსაც მკაფიოდ განმარტავს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი. ეს შეიძლება იყოს მშობელი, შვილი, შვილებელი, მიდობით აღსაზრდელი, ბაბუა, ბებია, და-ძმა, მეუღლე და მათ შორის განქორწინებული მეუღლეც. მათ წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, ჩვენ არ გვაქვს ჩვენების მისცემის ვალდებულება და ასევე ჩვენ არ გვაქვს ჩვენების მიცემის ვალდებულება, რასაკვირველია ჩვენი თავის წინააღმდეგ. ამასთანავე არსებობს გარკვეული გამონაკლისები პროფესიებიდან გამომდინარე, როცა მოწმეს შეუძლია, რომ თავი შეიკავოს როგორც საგამოძიებო ორგანოში, ასევე სასამართლოში ინფორმაციის მიწოდებისგან. მაგალითად იგივე თუნდაც ადვოკატები, რომლებიც იურიდიულ დახმარებას უწევენ კლიენტს, გამომდინარე იქიდან, რომ მათ შორის კომუნიკაცია არის აბსოლუტურად კონფიდენციალური, რასაკვირველია ამ საქმის ირგვლივ გაგებული გარკვეული ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება არ გააჩნიათ ადვოკატებს. ასევე მაგალითად თუნდაც იგივე სასულიერო პირებს, რომლებიც იბარებენ აღსარებას, მათაც არ გააჩნიათ ამ აღსარების ფარგლებში მიღებული ინფორმაციის სასამართლოსთვის მიწოდების ვალდებულება. ასევე თუნდაც იგივე ჟურნალისტებს, რომლებმაც თავიანთი საქმიანობიდან გამომდინარე გაიგეს, თუნდაც იგივე პარლამენტის წევრი შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს სახალხო დამცველი და ასე შემდეგ. თუმცა ეს რასაკვირველია, ესე პირდაპირ და მარტივად არ უნდა გავიგოთ და აქ მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ინფორმაცია უნდა იყოს მათი საქმიანობიდან, კონკრეტული საქმიანობიდან გამომდინარე და ეს რა თქმა უნდა არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ ადვოკატ, ჟურნალისტ, სასულიერ პირს და ასე შემდეგ არცერთ შემთხვევაში არ აქვს ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება. ხო, რა თქმა უნდა, და ასევე ისიც აღსანიშნავია, რომ ეს მათი უფლებაა და არა ვალდებულება, ნებისმიერ შემთხვევაში მათ შეუძლიათ მიცენება ყოფილობით ეს ინფორმაცია და ეს არ ჩაითვლება უკანონოდ მოპოვებულება, მაგალითად გამოძიების მხრიდან, ხო? თუმცა ჩვენ უფრო დაუბრუნდეთ არა პროფესიებს, არა უბრალო მოქალაქეებს, რომელსაც შესაძლოა შეხება ჰქონდეთ ნუ ამ პროცედურებთან, ხო?
მე უფრო იმაზე მინდა, ნუ გავამახვილო ყურადღება ამ სვენელის, თუ მაგალითად თუ ადამიანი გამოცხადდა პოლიციაში და აძლევს ჩვენებას ნება ყოფლობით, ხო? ნუ გამოკითხვაში იღებს მონაწილეობას, ხო? აი რა მომენტებზე უნდა მეაქციოს ყურადღებას, ხშირად ჩვენ გვაქვს აი პრაქტიკიდან გამომდინარე გეტყვით, არაერთხელ ქონია შემთხვევა, როდესაც მოწმე გამოცხადდა სასამართლოში და მისი გამოკითხვის ოქმიდან უქვეყნებთ გარკვეულ მონაკვეთს და მოწმე ამბობს, რომ მას ასეთი რამე არ უთხამს. თუმცა ნებისმიერ გამოკითხვის ოქმის ბოლოში მისივე ხელით არის როგორც ესე დაწერილი, რომ ოქმი შედგენილია ჩემი კარნახით, წავიკითხე ვეთანხმები და ვაწერ ხელს, ხო? მაგრამ რეალურად აი ნუ ხა ზუსტ სტატისტიკას რა თქმა უნდა ვერ მოიყვანს, მაგრამ ჩემი აზრით აი მინიმუმ 50% მაინც არ აქვს წანაკითხი რეალურად რა ინფორმაცია ასახული ამ ოქმში, ხო? ასეთ შემთხვევაში ჩვენ ალბათ უნდა ურჩიოთ ადამიანს, თუ მან მიიღო საგამოძიო მოქმედებაში ანუ გამოკითხვაში მონაწილეობა, ხო? აუცილებლად ხელის მოწერამდე წაიკითხეთ თუ რა არის ასახული ამ ოქში, ვინაიდან ნებისმიერ სიტყვას შესაძლოა მიეცეს იმდაგვარი ინტერპრეტაცია, რასაც თქვენ არ გულისხმობდით და სულ სხვანაირად იქნეს გამოყენებული მხარეების მიმართ, მიერ აღარ იგულისხმება მხოლოდ ერთი მხარე, რომელიმე ამრალდების ან დაცვის მხარე, ხო? და ასეთ შემთხვევაში, როდესაც არ არის მაგალითად ასახული ეს ინფორმაცია და თქვენ გინდათ რაიმე შესწორების შეტანა, თქვენ შეგიძლიათ მოითხოვოთ ამ შესწორების შეტანა. ასეთ შემთხვევაში ახლა ჩემ პრაქტიკიდან გამომდინარე გეტყვით, რომ როგორც წესი ამაზე გაუძლებელი არ შეგიქმნით პრობლემას, იმიტომ რომ როდესაც ხარე ამბობს, რომ მე ეს არ მithქვამს რა, აი ამას გულისხმობ და ასე ჩაწერე, როგორც წესი ასეთ შესწორებას აკეთებს გაუძლებელი, ხოლო თუ არ გააკეთებს ასეთ შესწორებას, თქვენ უფლება გაქვთ რომ შენიშვნა შეიტანოთ ამ ოქში, თქვენივე ხელით დაწეროთ ბოლოში არა ის ტექსტი, რომ გავეცანი ჩემ და შედგენილია ჩემი კარნახით, გავეცანი სწორია და ვაწერ ხელს, არამედ შენიშვნა რომ ამ ადამიან შეკითხვაზე მე მივაწოდე ესა და ეს ინფორმაცია, ხოლო ოქში არის ასახული არასწორად და ამ შენიშვნაზე მოაწეროთ შემდეგ ხელი. აი, რადგან ვიმეორებ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ხშირად მოწმეები სასამართლოში ამტკიცებენ, ამბობენ ყოველ შემთხვევაში, რომ ხო, მე ასეთი რამ არ მithქვამს, ეხა არც ჩვენ ყოფილვართ იქ, რომ დავადასტუროთ რეალურად თქვა თუ არ თქვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი სიტუაციები იქნება და თავიდან რომ აიცილოთ ასეთი სიტუაცია, სადაც თქვენ შემდეგ მოგიწევთ კიცება იმისა, რომ მე არ მithქვამს ესეთ რამე, მე სხვა რამე ვიგულისხმე, რაც დიდი ალბათობით ეჭქვეშ დააყენებს სასამართლოს თქვენს მიერ მიცემული ჩვენების სარწმუნოებას და თქვენს სანდოობას, როგორც მოწმეს გამომდინარე იქიდან, რომ განსხვავება იქნება გამოძიებისთვის მიწოდებული ინფორმაციასა და ინფორმაციას შორის, რასაც სასამართლო შეიძლება, ჯობია ყველაფერს გავეცნოთ, შევიტანოთ შესწორებები და ისე მოვაწეროთ ხელი, ხო? კი ბატონო, ანუ კი ბატონო, და ასევე ერთი საკითხი, რაზეც მინდა კიდე როისაუბროთ ბატონო დავით, უფლებებზე ჩვენ, ნუ ხშირად ლაპარაკობთ, ხო, რა უფლებები აქვს მაგალითად გამოკითხვაში მონაწილე პირს, ხო? როგორ ხდება ზოგადად ამ უფლებების გაცნობა პრაქტიკაში, რეალურად რამდენად ხდება ამ უფლებების გაცნობა საგამოძიო მოქმედების დაწყებამდე? ანუ ჩვენ ვიცით, ხო, ზოგადად, რომ ნებისმიერ გამოკითხვის ოქში მეორე და მესამე გვერდი წვრილი შრიფტით დაწერილია ძალიან ბევრი უფლება მოწმის, თუმცა რეალურად არავინ არ ეცნობა. ხო, გამომდინარე იმ სტრესიდანაც თუნდაც, რასაც ბევრი ადამიანი ამ საგანძურ ორგანოში ხოლმე ბატონო, ნუ და ახ ბევრს არ აქვს, ხო, იმდენი იურიდიული მაგალითად სოდნა, რომ გაერკვეს სამაში, თუმცა არსებობს ცალკე გრაფა ამ ოქში, სადაც ადამიანი ხელს აწერს კონკრეტულად იმას, რომ გაეცნო ამ უფლებას და შემდეგ ნებისმიერი 99% და 9-ად არავინ არ ეცნობა ამ უფლებებს. ხო, მათ შორის იქ ყველაფერი არის აღნიშნული, რაც საპროცესო კოდექსში მინიჭებულია ადამიანის უფლება და ისიც, რომ ნებაყოფლობითი იყო ეს გამოკითხვა და ისიც, რომ შეეძლო გარკვეული ინფორმაცია არ მიეწოდებია. მაგ ყველაფერზე ხელი აქვს მოწმეს. ხელი აქვს მოწმეს და შემდეგ იძახის, რომ მე არავის არ გაუცნივა, არავის არ განუმარტავს ჩემს უფლებებს, თუმცა აქვს ხელი მოწერილი, რომ და ამ დროსაც აი თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარეც, ნუ რა თქმა უნდა ალბათ ეგრე არის, რომ როგორც წესი აღხდება ამ უფლებების გაცნობა, ხო? კი კი ბატონო, როგორც წესი კი არა და
მგონი არასდროს არ ხდება მოწმესთან მიმართებით თავიანთი უფლებების გაცნობა და როგორც აღნიშნეთ უბრალოდ ისინი ანუ იმით ადასტურებენ თითქოს რომ მოწმეს გააცნეს საკუთარი უფლებები რომ იმ პირველ მეორე და მესამე გვერდზე სადაც განმარტებულია მოწმის უფლებები აწერინებენ ხელს და ამგვარად უკვე იურიდიული მნიშვნელობა მას მიცემული აქვს რომ თითქოს გაცნობილია უფლებები თუმცა რეალურად სამწუხაროდ რაც არ ხდება და უცებლად უნდა მოხდეს უფლებების გაცნობა გარდა იმისა რომ წერილობით გადაეცემათ ეს კი ბატონო არ კითხულობენ მაგრამ გადაეცემათ ასევე ზეპირსიტყვიერ რათაც უნდა მოახდინოს საგამოძიებო ორგანოს შესაბამისმა თანამშრომლებმა ამ უფლების გაცნობა რაც სამწუხაროდ არ ხდება და სამწუხაროდ აბსოლუტურ უმრავლესობას ვინც მოწმის სტატუსით იგიცხება საგამოძიებო ორგანოებში თვლის რომ ის ვალდებულია მიაწოდოს ეს ინფორმაცია რაც რეალურად არის არასწორი და ეს უბრალოდ მის სრულ უფლებას წარმოადგენს. ხო გარდა ამის ეს აღნიშნავია როგორც წესი ცხელმოწერაც კი რომ ადამიანი ეს საგამოძიებო მოქმედებაში მონაწილეობრივ გაეცნო ამ უფლებას ხდება მას მერე რაც დასრულდება ან ყველა გვერდზე აწერიებენ ხელს უკვე ჩვენება მიცემული აქვს რეალურად ადამიანს და ფორმალურადაც კი ხელს იმის შემდეგ აწერს რაც უკვე მიაწოდა ყველანაირი ინფორმაცია და კიდევ ერთი დადასტურების მიზნით თითქმის ნებისმიერი გამოკითხვა გამომძიებელი იწყებს იმ ტექსტით რომ აი მე განმემართა ჩემი უფლებები ვიცი რომ საგამოძიებო მოქმედება არის ნებაყოფლობითი და პასუხისგებლობის გაფრთხილების შესახებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ერთი სიტყვით მხარე იზღვებს თავს ყოველნაირად, მაგრამ რეალურად ადამიანი რომელიც იღებს მონაწილეობას ამ მოქმედებაში არ არის ინფორმირებული მის უფლებებზე და ამიტომ მე მნიშვნელოვნად მიმაჩნია რომ ჩვენ მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენ სმენელს იმის შესახებ რომ თუ ისინი აღმოჩნდებიან ასე მდგომარეობაში რა უფლებებით სარგებლობენ და პირველი რა თქმა უნდა რაც ყველაზე მთავარი რომ ადამიანმა ეცოდეს ნებისმიერი ყველა ეს მოქმედება არის ნებაყოფლობითი ხო ადამიანები ხშირად ვარდებიან სტრესში მეც მირეკავენ ალბათ თქვენს გირეკავენ და გვეკითხებიან ამერიკის პოლიციიდან ვალდებული ვარ თუ არა მივცე მაგალითად ეს ჩვენება და ასე შემდეგ ხო არის ნებაყოფლობით თუ ნებისმიერ საგამოძიებო მოქმედებაში მონაწილეობის მიღება წარმოადგენს მხოლოდ ჩვენს ნებას და არა ნებაყოფლობას ანუ თუ არსებობს იმის ინტერესი რომ თქვენგან მიიღონ ინფორმაცია ამაზე ბატონო დავითმაც ისაუბრა და ამას მიიღებენ მაინც სასამართლოს მეშვეობით ხა ეგ თქვენი გადასაწყვეტია უკვე თქვენ თუ რაიმე უნდობლობა გაქვთ მაგალითად პოლიციის მართა უფროენდობით სასამართლოს შეგიძლიათ აირჩიოთ ეს და თორე შესაძლოა ასევე აირჩიოთ სასამართლოში საგამოძიებო ორგანოში გამოკითხვაში მონაწილეობა. ყოველ შემთხვევაში უფლებების დაცვის კუთხით გარანტია უფრო მეტად ალბათ გვაქვს სასამართლო ორგანოში ვიდრე საგამოძიებო ორგანოებში. ხო, რა თქმა უნდა და ასევე უნდა იცოდეთ ის რომ ნებისმიერი ამ მოქმედებაში თქვენ შეგიძლიათ უზრუნველყოფილი იყოთ დაცვით, ანუ უფლება გაქვთ რომ იყოლიოთ ადვოკატი თუ თქვენ რაღაცაში ვერ ერკვევით მაგალითად ადგილზე შესაძლოა ისეთ შეკითხვაზე მოგიწიოთ პასუხისგაცემა რაც თქვენ წინააღმდეგაც იყოს მათ შორის გამოყენებული ამ შემთხვევაში ადვოკატი დაგეხმარებათ რომ ანუ გაარჩიოთ რა შეკითხვაზე ღირს პასუხისგაცემა და რა შესაძლოა თქვენ წინააღმდეგ იქნას გამოყენებული კი ბატონო, ბატონ დავით, ხო ეს რაც შეეხება მოწმეს, ნუ როგორც წესი ძირითადად სულ თავიდან მოწმეს სტატუსით იწყება, ხო? თუმცა შესაძლოა იგივე მოწმე გახდეს ბრალდებული. თუნდაც იგივე ან შესაძლოა ინფორმაციის მიწოდების ხარზე, ამიტომ უმჯობესია რა თქმა უნდა რომ თავიდანვე და ეხა მოდით ვისაუბროთ იგივე ბრალდებულის უფლებებზეც, ხო? ბრალდებული ძირითადად სარგებლობს ყველა იმ უფლებით, რა უფლებაც მოწმეს, თუმცა ბრალდებულის უფლებები უფრო ფართოა, ხო? უფრო დამატებულია კიდე ექსკლუზიური უფლებები, რაც მხოლოდ ბრალდებულს არის. ზარი გვაქვს ბატონო დავით სანამუშაოთ ამ თემაზე გადავალთ, მოდით უპასუხოთ ჩვენ სმენელს. მოგესალმებით. ანუ ესეთი კითხვა, აი მაგალითად, თუ ისეთ ვიდეოს ან ფოტოს ვაკეთებ, ან ავტორის ნებართვის გარეშე, რომელიც მას უდევს სოციალურ სფეროში. არის თორეს დარღვევა და იცლება თუ არა ამ დროს ადამიანს დაზარალებულად ან მაგალითად თუ შეუძლია რომ ამის გამო მიჩილოს ამ ადამიანმა აი თუ შეგიძლია თავიდან სტუდიაში არ გესმოდა ჩვენ ეს ხმარი
ან მაგალითად თუ ისეთ ფოტოს ვაქვეყნებ ავტორის ნებართვის გარეშე, რომელიც მას უდევს სოციალურ ქსელში. ანუ ეს არის თუ არა კანონდარღვევა და ამის გამო შეუძლია თუ არა მას რომ მიჩივლოს. უდევს რაღაცა და ანუ თქვენ გულისხმობთ Facebook-ზე, თქვენ საჯაროდ გიდევთ რაღაც პოსტი ან სურათი მაგალითად და ეს გადააზიარა სხვა თუ რას გულისხმობთ? მე რომ დავდო ან იმის ფოტო ან ვიდეო ჩემ გვერდზე მაგალითად მისი ნებართვის გარეშე. როგორ არის მოპოვებული ეს შინარსი ერთი და თქვენ თუ საჯარო სივრციდან აიღეთ თუ მის მიერ გამოქვეყნებული იყო ეს საერთოდ სხვა არის და თუ აიღეთ მაგალითად მისი პირადი სივრციდან და მისი ნებართვის გარეშე გამოაქვეყნეთ ეს სხვა არის ასევე გააჩნია რა შინარსისაა კიდე ეს ფოტო შესაძლოა ეს იყოს სამოქალაქო სამართლებრივი ურთიერთობა მაგალითად იგივე გამოსახულების უფლებებიდან გამომდინარე ნუ დავის წინაპირობები შეიქმნათ ან იყოს მაგალითად სისხლის სამართლებრივი დევნის საფუძველიც თუ ეს მასალა რასაც თქვენ აქვეყნებთ ხო შესაძლოა იყოს მისი ძალიან ნუ ისეთ პირადი ცხოვრების ამსახველი ხო მაგალითად ამ შემთხვევაში შესაძლოა სხვა მიმართულებით დაგეკისროთ პასუხისგებლობა და მეორე შემთხვევაში შესაძლოა ეს იყოს უბრალოდ სამოქალაქო ურთიერთობა ან შესაძლოა საერთოდ არაფერი იყოს გააჩნია კონტექსტს ხო უბრალოდ თუ საჯარო სივრცეში რაღაც პოსტი გააზიარეთ თქვენ ამისთვის არაფერი არ იქნება და თუ თქვენ რაღაც დაცული ინფორმაცია გაურცელეთ პირს ეს უკვე ინფორმაციის შინაარსთან გამომდინარე უნდა გადაწყდეს რა სახის ურთიერთობას დაგვაქვს უკვე საქმე სამოქალაქო თუ სისხლის სამართლებრივი თუ ამაზე ადმინისტრაციული პასუხისგებლობა ვრცელდება მაგალითად ანუ სისხლის სამართლებრივად რთული წარმოსადგენი კი არა ფაქტობრივად გამორიცხულია თუ ის კონკრეტული ვიდეო ან შინაარსი არ შეიცავს პირადი ცხოვრების მაგალითად რა ამხოლოდ შესაძლოა ხო ეს იყოს კერძო კომუნიკაცია მაგალითად ორ პირს შორის რომელიც ადამიანს ჩაუვარდა უგამოდ ხელში და გამოაქვეყნა ხო ასე ხო პირადი მიმოწერა მაგალითად რომელიც შესაძლოა არ იყოს ამ რაიმე სექსუალური ხასიათის მაგრამ მე მგონი გამოსახულებაზე პირის გამოსახულება არა გამოსახულებაზე საქმე ხო ეგ სამოქალაქო სამართლებრივი ურთიერთობა მაგრამ ეგ ის გააჩნია საიდან არის აღებული ხო კი ამ ძალიან ბევრი დეტალს დეტალზე ყოველ ბევრ დეტალებზეა დამოკიდებული კი რაციან ვიდეოზეა საუბარი საიდან აიღეთ საჯარო იყო თუ პირადად გამოგიგზავნოთ და ასე შემდეგ. კარგი ბატონო დავით, ეს მოდი დავბრუნდე ჩვენ აი ბრალდებულის უფლებებზე საუბრობდით და საუბრობთ იმაზე რომ აი ნუ ბრალდებულ საგავს ყველა იმ უფლებებით რა უფლებებს გააჩნია მოწმეს და გარდა ამისა აქვს კიდე ბევრი ისეთი უფლება რომელიც არ აქვს სხვა არც ერთ სუბიექტს ხო? ხო და მოდი ვისაუბროთ ამაზე, აი ბრალდებულის უფლებები რითგან სხვადება მოწმესა რა დამატებითი უფლებებია რაც მხოლოდ ბრალდებულს აქვს და ზოგადად საიდან იწყება პირის ბრალდებულად ბრალდებულის სტატუსი საიდან იძენს პირი? დავიწყოთ მაქედან, ვინ არის ბრალდებული, საიდან იძენს სტატუსს. სტატუსის მიღება შეიძლება ასე ვთქვათ ორი გზით. პირველ თუ პირი დააკავეს, ის დაკავების მომენტიდან უკვე იღებს ბრალდებულის სტატუსს, თუმცა შეიძლება არც დაგაკავონ, იყო თავისუფალი გადაადგილების შესაძლებლობა ქონდეს, მაგრამ პირდაპირ წარგიდგინონ ბრალდება და ხო, მაშინ გამიზნოთ, ხო, ისეთ შემთხვევაში შესაძლოა ბრალდება არ წარგიდგინონ, ანუ თქვენი ბრალდების შესახებ დადგენილება არ იქნება გამოცემული, თუმცა თუ დაგაკავეს და შედგა დაკავების ოქმი, თქვენ უკვე სარგებლობთ ბრალდებულის უფლებებით ყველა შემთხვევაში. ხო, შესაძლოა არ დაგაკავონ, როგორც ბატონო დავითმა, უბრალოდ გაგაცნონ თქვენი ბრალდების შესახებ დადგენილება, ჩაგაბარონ და ამ შემთხვევაშიც თქვენ იყოთ მაგალითად თავისუფალი, მაგრამ ბრალდებული, ხო? კი ბატონო. და აი რა უფლებებს აი განსხვავება უკვე. დიახ, ნებისმიერ შემთხვევაში ბრალდებულს არა მარტო დაკავების ან ბრალდების წარდგენის დროს, არამედ თუნდაც იგივე დაკითხვის დროს აუცილებლად უნდა განუმარტონ ბრალდებულს თავისუფლებები. ბრალდებულის უფლებები საკმაოდ ფართოა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი უფლება რაც არის ალბათ პირველ რიგში უნდა გამოვყოთ, ეს არის
დუმილის უფლება და დუმილის უფლება ვერც ერთ შემთხვევაში ვერ შეფასდება ჩვენს საუარესოთ ვერც ერთ ეტაპზე, ამიტომ ეს ყოველთვის კარგად შეგვიძლია გავიაზროთ, რომ როგორც საგამოძიებო ორგანოებში, ასევე სასამართლო პროცესების მიმდინარეობის დროს ჩვენ აბსოლუტურად შეგვიძლია რომ არანაირი ხასიათის ინფორმაცია არ მივაწოდოთ არც საგამოძიებო ორგანოებს და არც სასამართლოს და ხშირად სამწუხაროდ პრაქტიკაში გვაქვს ხოლმე ისეთი შემთხვევები, ადვოკატებს ესეთი გამოცდილება ალბათ ყველას ჰქონია, რომ აი ბრალდებულს განუმარტავენ, რომ თითქოს ამ დუმილის უფლებაზე უარი თქვას და მისთვის ეს უკეთესი იქნება და ასე შემდეგ, თუმცა რასაკვირველია ეს ყველაფერი ჩვენ არ უნდა დავიჯეროთ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ რეალურად პროკურორი ან გამომძიებელი, რომელთანაც შეიძლება ჰქონდეს კომუნიკაცია, ხო, სისხლის სამართლის პროცესში ეს მოხსენებულია პირდაპირ მხარედ, ხო? ანუ ესენი არიან პირები, რომლებიც შემდგომში უკვე სასამართლოში ამტკიცებენ ჩვენი მხრიდან დანაშაულებრივი ქმედების ჩადენას. აქედან გამომდინარე, ჩვენ მათ ფაქტობრივად დამატებითი ხასიათის მტკიცებულებებს ვაძლევთ და უფრო მეტი შანსია, რომ თქვენ იმ სიტუაციას გულისხმობთ, რაც ხშირად არის, ხო, ალბათ, რომ რა თქინდა ადვოკატი, მე აღიარე და გირაოთი შევალთ ციხეში და რომ არ მოგიწევს და რეალურად მიიღებენ მისთვის სასურველ ინფორმაციას და შემდეგ უკვე ხდება ისე, როგორც ხშირად ხდება, რომ შეეფარდება პატიმრობა, ნუ თვითონ ბრალდებული უმარტივებს ამ ამოცანას, ბრალდების მხარეს, რომ მიაწვდის ინფორმაციას რაღაც, რაც შესაძლოა სწორი იყოს, შესაძლოა არ იყოს სწორი, მათთვის სასარგებლო ინფორმაციას იმ მოლოდინით, რომ ამ ინფორმაციის სანაცვლოდ ის გათავისუფლდება, თუმცა რეალურად დიდი ალბათობით ეს გაამარტივებს მისი ციხეში მოხვედრის პროცესს, ხო? ამას ბატონო, აქ კი მაგას გულისხმობ და აქ აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ როგორც წესი გამოკითხვას ატარებს გამომძიებელი, ხო? და გამომძიებელის მხრიდან ეს პირობა, როცა იდება, ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ რეალურად გამომძიებელი არ არის ის უფლებამოსილი პირი, რომელსაც შეუძლია საპროცესო შეთანხმების გაფორმება, ხო? ამის დისკრეციული უფლებამოსილება მხოლოდ და მხოლოდ პროკურორის ხელშია. რაც შეეხება იგივე სხვა უფლებებს, რომ შევეხოთ, მათ შორის გამოყოფთი მაგალითად ადვოკატის თავისუფლად არჩევის უფლებას და ამას გამოყოფი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ რეალურად არ ხდება ამ უფლების რეალიზება და რატომ? როდესაც პირი მიყავს საგამოძიებო ორგანოში, მას ფაქტობრივად არაძლევენ დარეკვის შესაძლებლობას. ძლებლობას მითუმეტეს, როცა ეს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში პირდაპირ არის განმარტებული და ხდება უბრალოდ, თუმცა ბუნდოვნათა უნდა ვთქვათ განმარტებული, ანუ კოდექსში ჩანაწერი არ იძლევა იმის, ანუ აი მტკიცეთ იმის, ანუ განცხადებას საფუძველზე, რომ ბრალდებულს აკუთვნება თვითონ განახორციელოს ზარი, ხო? რეალურად არის მოხსენიებული ის, რომ ბრალდებულს აკუთვნება შეატყობინოს მის სახლ-მონათესავებს, რომ ეს არის დაკავებული და არის ასევე ბრალდებულება საგამოძიებო ორგანოს თანამშრომლის, რომ ის დაკავებიდან 3 საათში ბრალდებული არის შეატყობინოს ოჯახის წევრს, ხო? მაგალითად ახლონათესავს. თუმცა აი ეს ხარვეზი სამაგიეროდ გვაქვს, ბოდიში გაწყვეტინებთ, სამაგიეროდ გვაქვს პირდაპირ ჩაწერილი, რომ მას ბრალდებულს შეუძლია შეატყობინოს თუნდაც იგივე კრედიტორს. კი, შეატყობინოს, მაგრამ აი რადგან ეს ზარი არ არის მოხსენიებული. კი, ხო, სიტყვა ზარი არ არის მოხსენიებული. კი, ამიტომ ახლა მე ძალიან ძნელად წარმოვიდგენია, რომ ვინმე მოითხოვოს და ამარეკინეთო და არეკინოს, როგორც წესი. კი, პოლიციის ნიგიტი და ანუ იმას ვერ ვეტყვით, რომ ადამიანს ახლა იტაცებენ და არაფერინებენ, როგორც ეს ყოველთვის ხორციელდება და ეს ზარი შესაბამისი პოლიციელის მხრიდან, რომელიც ატყობინებს ოჯახის წევრს, როგორც წესი, რომ ეს პირი არის დაკავებული და არის ამა და ამ ადგილზე, თუმცა თავად დაკავებულ პირს არასოდეს არ ეძლევა შესაძლებლობა, რომ მონაწილეობა მიიღოს მაგალითად ისეთ მნიშვნელოვან პროცესში, რაც არის ადვოკატის არჩევის პროცესი. გამომდინარე იქიდან, რომ უბრალოდ თვითონ არ აქვს კომუნიკაციელებს ზარს, ანუ პოლიციის რიგითი თანამშრომელი ატყობინებს მისთვის. კიდევ ერთი ზარი გვაქვს, ბატონო დავით, მოგეთ უპასუხოთ და გავაგრძელოთ შემდეგ საუბარი. მოგესალმებით.
სხვა მაქვს. თუ ადამიანი არის ბრალდებული და ჟურნალისტები ან ნებისმიერი პირი უწოდებს დამნაშავეს, ამაზე საფრთხე ქვეყანაში შეუძლია ბრალდებულს და ასეთ ფორმებს პრაქტიკაში მოგეწია. Ჩელის შეტანა შეგიძლიათ სამოქალაქო კოლეგია ეგ არის ნუ მეთვრამეტე მუხლიდან გამომდინარე ალბათ საქმე რეპუტაციის შელახვა პირადი არაქონებრივი უფლებებთან დაკავშირებით თუმცა რაც შეეხება უდანაშაულობის პრეზუმცია ეგ სხვა რამე უდანაშაულობის პრეზუმციის დარღვევა შესაძლოა მოხდეს უფრო საჯარო პირიდან და კერძო პირებზე ნაკლებად ვრცელდება ეგ თუმცა სარჩელი შეგიძლია შეიტანოთ სამოქალაქო სარჩელი სასამართლოში და იდავოთ რომ დაირღვა თქვენი პირადი არაქონებრივი უფლებები შეილახა თქვენი საქმიანი რეპუტაცია და იმ შემთხვევაში თუ დაადასტურებთ რომ ზიანი განიცადეთ მოითხოვოთ ზიანის განზღაურებას დიახ, ბატონო დავით და გავაგზელოთ ჩვენ ეს ახო იმაზე ვსაუბრობდით რომ ნუ არ ეძლევა დაკავებულ პირს ისეთ მნიშვნელოვან პროცესში მონაწილეობა როგორც არის ადვოკატის არჩევა ეს უფლება მიუხედავად იმისა რომ ეს პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის ევროკონვენციის მე-6 მუხლთან სადაც წერია რომ ბრალდებულს უფლება აქვს ნუ მის დაცვა განხორციელს მის მიერ არჩეული ადვოკატით ეს სიტყვები არის ჩანაწერი ხო ჩვენი კანონმდებლობა ამ საკითხთან მიმართება ცოტა ბუნდოვანი არის და როგორც ეს სხვაგვარად ხორციელდება შეტყობინო პირის დაკავების შესახებ თუმცა ჩემი აზრით ეს ვერ უზრუნველყოფს ჩვენი კონსტიტუციითაც გარანტირებულ უფლებას დაცვის შესახებ დაცვის უფლება არ შეიძლება ძალიან ფორმალურად იქნას აღმული ბევრად ფართოა და მათ შორის გულისხმობს რომ ადამიანი წარმოდგენილი იყოს იმ ადვოკატით რომელიც მას სურს არა აქვს მნიშვნელოვანი მეტად კომპეტენტურ, ნაკლებად კომპეტენტურ ეს მის გადასაწყვეტია პირადად. ხო, არის ის სიგული და მას უნდა მიცე არჩევანის შესაძლებლობა. თავარი ეს არის. დიახი ბატონო და ხო ნუ კიდე ერთადერთი ამას როგორც წესი სასამართლოს განუმარტავს სულ ბრალდებულს საქმის ნებისმიერ ეტაპზე აქვს როგორც აღიარების ასევე ან აღიარების უარყოფის უფლება მაგალითად თუ რომელიმე ეტაპზე ეს აღიარება დანაშაულს რაღაც ეტაპზე შეუძლია ეს აღიარება უკან წაიღოს ასე უხეშად რო ვთქვა და ესეც კანონით ვერ უნდა ჩაითვალოს მისაუარესო თუმცა როგორც გაზეთებზე ხშირად შინაგან რწმენაზე რა თქმა უნდა შინაგან რწმენის ჩამოყალიბებაში რა გავლენას მოახდენს ეს სხვაგეთრია თუმცა განაჩენში დასაბუთებისას დასაბუთებისას ვერ გამოიყენებს მოსამართლემ მტკიცებულებად იმ აღიარებას რომელიც თქვენ ქონდათ პროცესზე და თუ რაიმე სხვა მტკიცებულება იქნება შეიძლება რა თქმა უნდა მოეკიდება სხვა ასე ვთქვა და სხვა მტკიცებულები ხო ნუ ხე რა თქმა უნდა და ჩვენ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ბატონ დავით და ორი სიტყვით რო შევეხოთ ასევე დაზარალებულის უფლებებს ზოგადად როგორ ხდება პირის დაზარალებულად ცნობა ბევრ საქმეში ესეც პრობლემაა როდესაც საქმე გამოძიების ეტაპზეა პირებს მიაჩნიათ რომ უკვე არსებობს მისი დაზარალებულად ცნობის საფუძველი თუმცა გამოძიება არ ცნობს ასეთად და შემდეგ უკვე არის კანონით გათვალისწინებული გარკვეული პროცედურები, რაც შეიძლება მიმართოს ხარი, ხო? კი ბატონო. დაზარალულად ცნობა პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ ხდება ანუ ორ შემთხვევაში, ანუ როგორც წესი თუ დანაშაულის ნიშნები აშკარად სახეზეა, პროკურატურა თავის ინიციატივით პირს ცნობს დაზარალებულად, თუმცა შეიძლება პროკურატურამ არ ცნოს პირი დაზარალებულად და თავად ეს პირი თავს ცნობდეს თვითონ დაზარალებულად და ასეთ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს მან, ხო? თუ ასეთ შემთხვევაში მას შეუძლია მიმართოს დაწეროს განცხადება ზემდგომი პროკურორის სახელზე და მისგან მოითხოვოს ამ გადაწყვეტილების შეცვლა, თუმცა თუ ზემდგომა პროკურორმა უარი განუცხადა დაზარალულ ცნობასთან დაკავშირებით, ასეთ შემთხვევაში მას შეუძლია ერთჯერადად გაასაჩიროს სასამართლოში. ერთჯერადად გასაჩირება ნიშნავს იმას, რომ უკვე სასამართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილება იქნება საბოლოო. ხშირად ხდება ისეც, რომ შესაძლოა პირი თავიდან იქნეს დაზარალულად ცნობილი, თუმცა შემდგომში პროკურატურა მი
მიიჩნიოს რომ არ არსებობს ან აღარ არსებობს ან თავიდანვე არ არსებობდა დაზარალებულად ცნობის საფუძვლები და პირს მოუხსნას ეს დაზარალებული სტატუსი ხო ასეთ შემთხვევაში დაახლოებით კი არა ზუსტად იდენტურია პრინციპში გასაჩივრების საფუძვლები პირი რომელიც თვლის რომ იგი ამა თუ იმ ქმედების შედეგად დაზარალდა და თავს ცნობს დაზარალებულად შეუძლია ჯერ თავდაპირველად გასაჩივროს შემდგომ პროკურორთან და შემდგომ უკვე სასამართლოში რომელიც გადაწყვეტილება სამ შემთხვევაში იქნება სტატუსი აი დაახლოებით უკვე 2 წელი ასრულება შევიდა აძლევს უფლებას დაზარალებულს გაეცნოს საქმის მასალებს და ამით იყოს საქმის კურსი თუ როგორ მიმდინარეობს მის საქმე ადრე ეს უფლება არ გააჩნდა დაზარალებულს და ეხა შეიცვალა ну რაც შეეხება სასამართლოს გასაჩივრებას სიმართლე გითხრა ძალიან ცუდად მუშაობს ჯერჯერობით ეს ინსტიტუტი იმიტომ რომ თუ ბრალდების ხარე არ ცნობს დაზარალებულად აბსოლუტურ უმრავლესობის შემთხვევაში სასამართლოს იზიარებს პოზიციას რომ ეს მათი უფლებაა და შესაძლოა ახლა არ ცნობენ მაგრამ შემდეგ ცნობენ და ამიტომ სასამართლოს თავს არიდებს პირის დაზარალებულად ცნობას იმ შემთხვევაში როდესაც ბრალდების ხარე წინააღმდეგია მაგრამ დავით ჩვენი დრო სამწუხაროდ საეთერო ამოიწურა და ამით უნდა დავასრულოთ მე ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მოგზაურებისთვის და საინტერესო თემაზე საუბრისთვის მე კი დავემშვიდობები ჩვენს მენელს მე ადვოკატი ბექანის ვერძე გახდი და ჩვენი გადაცემა გავა შემდეგ კვირაში ხუთშაბათ 7 საათზე და შემდეგ კვირაში ჩვენ საუბარი გვექნება სამოქალაქო სამართლებრივ თემაზე კარგად ფსანდებოდეთ რადიო მაესტროს ეთერში იყო იურიდიული კონსულტაცია ბექანემსი წერიძესთან ერთად საღამოს ეთერის სპონსორია მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები. ქაიროს ქუჩა 42-2980-980. საღამოს ეთერის სპონსორია კომპანია ბაუერის გასაჭიმი ჯერის IT-ის მისამართია bauer.gr. ტელეფონი 568-20-2080. საღამოს ეთერის სპონსორია ინოვაციური ელექტრომოწყობილობა, რომელიც აფიქსირებს წყლის გაჟონვას და კეტავს ცენტრალურ სისტემას. 599-506-605. რეკლამა რადიო მაესტროზე 591-555-455. ისარგებლე საუკეთესო შეთავაზებით თეგეტა მოტორში და მიიღე 30% ფასდაკლება ატეს ხუნდებზე, რაიკენისა და ჰაიფლაის საბურავებზე, ასევე 20% ფასდაკლება მოტულის ზეთებზე, ვარტას, ფიამის, ექსაიდის აკუმულატორებსა და ანთების სანთლებზე. გამართი ავტომობილი მარტივად თეგეტა მოტორში 0912-226-4444. ჩვენს გარშემო, სადაც მრავალი ვირუსი და ბაქტერიაა, ვჭირდება ძლიერი ორგანიზმი და მყარი იმუნიტეტი. ომეგა-3, რომელსაც ვიტროლი შეიცავს, ორგანიზმისთვის შეუცვლელია, რადგან ის აძლიერებს იმუნიტეტს, ხსნის ქრონიკულ დაღლილობას, აუმჯობესებს მხედველობას და მეხსიერებას, აჯანსაღებს სისხლძარღვებს, არეგულირებს ქოლესტერინის დონეს, ხელს უწყობს თმის, კანის და ფრჩხილების სიჯანსაღეს, ორგანიზმიდან გამოდევნის ტოქსინებს და შლაკებს. ვიტროლი წარმოებულია ევროკავშირში. მიიღეთ ვიტროლი კონი ჯამრთელობის განსამტკიცებლად. სერპენსნოვა მცენარეული საშუალებაა იმ მამაკაცებისთვის, რომლებსაც აწუხებთ პროსტატის გადიდება, ჰიპერპლაზია. ეს კი ბევრი მამაკაცის პრობლემაა, განსაკუთრებით მათი, ვისაც ხანგრძლივად უწევს ჯდომა. სერპენსნოვა ამცილებს ანთებას და აჯანსაღებს პროსტატის ჯირკვალს, რითაც აუმჯობესებს საშარდე სისტემის ფუნქციონირებას, ხელს უშლის პროსტატის გადიდებას და უფრო სერიოზულ პრობლემად გადაგვარებას, არეგულირებს ტესტოსტერონის დონეს, აუმჯობესებს მამაკაცის სქესობრივ ფუნქციას. სერპენსნოვა მხოლოდ მამაკაცების ნოსტეს ქართული ქათმის ნატურალური ხორცპროდუქტები გამოირჩევა ხარისხით და გემური თვისებებით.